ceva. Ce altceva? Ce mă vedeți? Să se irnă? Dacă ați vizchit de sacidlăt? Îmi copedit. Când ani siti mărși? Ეხლა მოგშივდა, არ ვიცი რამდენად მოახერხებთ დაჯდომა საერთოდ, იმიტომ რომ ქვეყანა ხალხია. ყველა სეირნობს, ყველა საყიდლებზე. აქ ისევა ეს უზარმაზარი ბუშტები. აქაც დარწმუნებული ვარ, ეხლა ყველგან ყველაფერი დაკავებული იქნება, მაგრამ ჩვენ მაინც მივდივართ. აი, სილამაზეებია ყველგან. ილენა, ცეკოდე და ყველაზე სხვანაირი წვენი ამირჩიე. ყველაზე სხვანაირი წვენი, ყველაზგან განსხვავებული უნდა ყიდო. ყველაზე სხვანაირი. რიქსი ვარ, რა ვიცი. ჩიჩილაკი. აქტივაცია კიდე წინ. ხო, ჩიჩილაკები. მე აქვთ რომ ახალი წელია, მაშინ აგეგონა. ყველა ახალი წელია. თავის აბა და ირე. მე და ვისაც და ძვიშე არა აქი მე ის ჩიჩილაკებს რა თანდა ხარ. ხო რა, ვისაც აქვს ისიც იყიდეს. უბრალოდ იმიტომ რომ საახალწლოა. ხო? მაგრამ ჩვენ არ გჭირდება. ჩვენ თავი პაპას უნდა დავდგათ. არა, არ გჭირდება რა, უბრალოდ ჩვენ ადგილიც არა გვაქვს, სად უნდა დავდგათ? ერთი ნაძვისკენ, მეორე ნაძვისკენ. ორი ნაძვისკენ და პეტონიები და სტაფილო რომ ირენეს ატამო. სტაფილო უნდა აჭამო ირენს? არა, თავის პაპამ უნდა აჭამოს ირენს. აბა ვიშია ყველაზე ძალიან. მე ვშია პირველი აპრილი. ძალიან ბევრი ხალხია დღეს. დემგონი საფარია ეს. სასწაული ამბავი. ჩემი კიდე არ არის მზად, იმიტომ რომ ბურგერი მზადდება. სათმა ყოფილი? კი. იცით მამას ბურგერი და მე და მე. მაგრამ კიდე არ მინდა მაგრამ. რატო? გემრიელი ეს ჯავე კიტრია. თუ არ გინდა მაგრამ. ჯავე კიტრია. ჯავე კიტრია. მე კიდე ესე მიყვარს. მოვედით სახში როგორც იქნა. ვიყიდე ფილი ცოცოტა. რაც კიდე ვიშოვე. ვიყიდე როგორც იქნა კომბოსტო, უკვე მაინც და მაინც არ ვარ გამარა, როგორც იყო არა უშავრა რამე. გამოვიყვან, იმიტომ რომ ეს იყო ბოლო რაც ვიშოვე საერთოდ კომბოსტო ასად არ არის. კარფურში ხო საშინელება ხდება და არც ერთი კომბოსტო აღარიდო. ორნაბიჩშიც აღარ იყო და ლივრეში ვიშოვე ძლის. ორი ცალი, ერთი ცოტა პატარა, ერთი ცოტა დიდი, მაგრამ ხვალ რაღაცას გამოვიყვან, არა უშავრა. ერთი ფანტაც ვიყიდე კიდე. ლიტრა ნახევრიანები მეგონა რომ ვათრევდი და თურმე სალარომდე რომ მივედი აღმოჩნდა რა ორ ლიტრიანები, იმიტომ რომ ლიტრა ნახევრიანებზე აქცია იყო და ორ ლიტრიანები იყო. მოკლედ ისევ ერთი ცალი წამოვიღე, არა უშავრა, სამი ცალი მაქვს და პრინციპში მეყოფა. ეს სუხარიკები სალათისთვის ავიღე სეზარისთვის. კიდე ორი ცალი საპონი ავიღე აქციაში, ყო რაღაცა 70 თეთრი ღირდა ცალი.
pomidori, ceta cezaris suisini, da portocali, mandarini, banani, da vașli. Haldiri da nici de caval, n-a găsit unde a dat carorătski, da migrou da esoritre, pursat suiridi, or samsals, samsals albat, haldiri da unda. Rabici, kide, twinshi. Gava analize pșeleba, kide rame dama calde saluci da halui ridi, minda kide mandarini suirido. Doro es mesot aveba, ragaca 2 kilo ikneba, albat. Kilo 900 zustadats. Ხო და ხვალე კიდე ვიყიდი. Და გამოვდიოდით და ცოტა ისეთი ცუდი ამბავი რა, უზდელობა. Უფრო სწორედ დაგხვდა წინ, ანუ მანქანით რომ გამოვდიოდით კარფურიდან. Იდგა რამდენიმე მაგათი მომუშავე პერსონალი, ერთი ვინც მანქანას ატარებს, გოგონა არ ვიცი რა საკეთებდა იქ, მაგრამ ისიც პერსონალი იყო, ეცვა შესაბამისად ტანსაცმელი. Tik de ერთი ბიჭი იდგა, არ ვიცი ალბათ ყველა რაღაცა მანქანების გამშვები პუნქტი პერსონალი იყო სავარაუდოდ. Ხო და ერთმანეთს ელაპარაკებოდნენ და ზუსტად ჩვენი რიგი მოვიდა, რომ აი ეს ბარათი უნდა მივაწოდო, რომ დააფიქსიროს რამდენია გადასახადი და პანჯარა იწევა, ვაძლევ ბარათს და ეს გოგონა ბიჭს რაღაცას ელაპარაკება და შიო და აჰა, სად არისო და ჰა, შიე უგნება. Vai, ერთხელ მომესმა ვიფიქრე, კაი არაფერს არ გავაკეთებ, არ ვეტყვი მეთქი და მეორედაც რო გავიგონე, ვაიმე მეთქი, გოგონა მეთქი, თუ შეიძლება ცოტა მეთქი ზდილობიანად რა და ესე წამომაძახა. Პირველად ხედავ და ხვალ აღარ დაგინახაო. Მეთქი ეს იმას არ ნიშნავს, რომ ზდილობა უნდა დაკარგო მეთქი რა და აი პროსტა რა დონეზე აქვს ადამიანს ზდილობა და თვითონ რო თავისთავად პატივს არსცემს, ეგ ერთია. Მეორე ის რომ კომპანიას არ სცემს პატივს, ანუ არც კარფურს, არც გლდანის სიტიმოლს, მთლიანად სავარაუდოდ გლდანის სიტიმოლის მომუშავე, ანუ ზუსტად კარფურს არ ეკუთვნის, ეხო სიტიმოლს ეკუთვნის. Და რისი თქმა მინდა, აი რა დონეზეა ჩვენთან მომუშავე პერსონალის ზრდილობა, სტაფის, რა ვიცი, მენეჯმენტი. Убралот ай არ ვიცი ვის იღებენ სამსახურში და საერთოდაც ბოდიში და ფეხებზე კიდიათ ყველაფერი. Ну პირველად ხედავ და ხვალ არ დაგინახაო, მიპასუხა და ეხა წადი და ელაპარაკე მაგას. Ай არ ვიცი მართლა. ძალიან მткиვა გული რომ მაგდონეზე ვარ და ვითომ და ევროპაში გვინდა, მაგრამ ай არ ვიცი. დასკვნა თქვენ გააკეთეთ. Ასე ჩემოკარგება, მაგრამ კარგით. Არ მივაქციოთ. წვრილმანებს ყურადღება, მაგრამ ამ წვრილმანებით იქმნება მთელი საქართველოს საქართველოზე შთაბეჭდილება. Ასე რომ ასე ვართ, სადაც ვართ. Და ისე ვართ, როგორც ვართ. Ასე რომ ვართ იქ, სადაც გამოიძახა იმ ახალგაზრდა ხო, ნამდვილად და ცოტა გვინდა რომ იქიდან ამოვიდეთ, მაგრამ აი მაგისტანა გოგოები და მაგისტანა ახალგაზრდობა გვიფუჭებენ მთელ ყველაფერს, რაც აქამდე გქონდა გაკეთებული და იმედია ყველა დაფიქრდება თავის საქციელზე. Ახლა კი დროებით ხვალამდე გემშვიდობებით, მიყვარხართ, მადლობა რომ გიყურებთ, ბევრი ლაიქები და კომენტარები ხვალამდე.